Obas deva pirveli seteri da chveni partneri radioebis Tbilisis da Heretis sashualebi chegzde chveni mosmena 93-sa da 5-se da 2-sa darvaze ise ubrundebit energokomisis prezentatsia saidanats randomime tsotis tin Sandro Chomburidze saobrobda Irakli Tkebuchava Gross Energy Group-is finansuri direktori gvirteba pirdapir etershe shuadgem shvidobis batono Irakli madloba pirvel rikshi gadatsemash manzilobistvis su randomime tsutia daiqo shekhvedram batono Sandro gvitkhva rom eldebian isini energokompaniebisgan garkveuli tsianadebebis daqenebas da asetvkat gam წოებზე საუბარს. თქვენ რას მიიჩნევთ თავარ გამოწვევად დღეს ბაზარებზე და რა ფორმი დაეხმარება აღნიშნული კომისიის საქმიანობა თქვენი შეფასებით მომავალში ენერგო სექტორს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩემი აზრით დიდ დახმარებას აღმოუჩენს თვითონ სექტორს აღნიშნული კომისიის შექმნა და ვფიქრობ, რომ თავარი გამოწვევა რაც დღეს არის, ეს არის ძელვადიანის პროგნოზის განხორციელება, ანუ საკანონმდებლო ცვლილებების ისე განხორციელება და მორგება, რომ ინვესტორებს, ფინანსურ ინსტიტუტებს ჰქონდეთ საშუალება გრძელვადიანად განხორციელონ პროგნოზი. ვინაიდან ეს დარგი არის გრძელვადიან უკუგებაზე, გრძელვადიან ინვესტიციაზე ორიენტირებული დარგი, აქედან გამომდინარე, მათ უნდა ჰქონდეთ კანონმდებლობიდან მიიღონ ის ინფორმაცია და ის საშუალებები, რათა განხორციელონ გრძელვადიანი პროგნოზი და უკვე უსაფრთხოდ და რისკების გარეშე განხორციელონ ინვესტიცია ამ დარგში. კი ბატონო, სრულყოფა. საკანონმდებლო ცვლილებები და სრულყოფა და ჰარმონიზაცია. სრულ პროექტებზე თქვენ, ასე ვთქვათ, რა მოსაზრება აქვს? ჭირდება თუ არა ქვეყანას სრულყოფილი პროექტები, მაგათ იგივე როგორც არის ნესკრაჰესის შენებობა. მსგავსი სრულყოფილი პროექტები თუ შეგვიძლია ჩვენ რომ ენერგო დამოუკიდებლობას და უსაფრთხოებას მივახციოთ და ვიყოთ, ასე ვთქვათ, ექსპორტიორიც გარკვეულ ნაწილში. დიახ, დიახ. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, მოთხოვნა ის ზარდია, იზრდება და ის უკვე ფაქტიურად აჭარბებს მიწოდებას და დღეისათვის უფრო იმპორტზე ვართ დამოკიდებული, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, ეს არის 8 თვე და აქედან გამომდინარე, რომ მოთხოვნას მიწოდება შეუსაბამოდ, საჭირო არის აუცილებლად დიდი პროექტების განხორციელება, რომელიც იქნება მააკუმულირებელი პროექტები, ანუ სეზონური რეგულირების და საშუალება იქნება ზამთრის პერიოდში ჩი ენერგიის გამომუშავება. ძირითადად ჩვენი ენერგიის წყარო უფრო მეტად აწარმოებს ზაფხულის პერიოდში და ეს დიდი ჰესები თავის კაშხლებით საშუალებას მოგვცემს, რომ მოხდეს წყლის რეგულირება, წყლის შენახვა და ზამთრის პერიოდში მისი გამოყენება, როდესაც ქვეყანას აქვს დეფიციტი და ქვეყანა ახორციელებს იმპორტს. აუცილებლად დიდი ჰესების გარეშე ერთ-ერთ დავაკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნას და ეს ენერგო უსაფრთხოებაზეც აისახება, რა თქმა უნდა. ბატონო ირაკლი, Gross Energy ჯგუფის მიმდინარე და საამბლო პროექტებიდან დაკავშირებით რა შეგიძლიათ გითხრათ? ჩვენ უკვე 10 წელია ბაზარზე ვართ, ერთ-ერთი წამყვანი საკონსტრუქციო საინჟინრო კომპანია. ნამუშევარი გვაქვს ისეთ დიდ პროექტებზე და წარმატებულ პროექტებზე, როგორიც ვთქვათ, აჭარის წყალის პროექტი არის შუახევი ჰესი 178 მეგავატი. ამ ეტაპზე გვაქვს მიმდინარე 30-მდე პროექტი, რომელიც განვითარების სხვადასხვა ეტაპზე არის. დაწყებული მშენებლობის ნებართვის მოპოვება, ტექნიკურ დასაბუთება, ზოგიერთი კი მშენებლობის სტადიაზე. ვფიქრობ, რომ ეს დარგი ძალიან პერსპექტიულია, ძალიან მნიშვნელოვანი ამ დარგის განვითარება და ეს არის საექსპორტო პოტენციალი და ქვეყნის ხელშეწყობით და ინვესტორების ხელშეწყობით მოხდება მომავალ პროექტის განხორციელება და ექსპორტის საექსპორტო ბაზრების ათვისება და ესე ვთქვათ, ეკონომიკის ამ დარგის განვითარება. დიდი მადლობა, Irakli Tkebuchava.